ადამიანთა უმეტესობამ ეს არ იცის. კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ ყველაზე სწრაფი იარაღი სინამდვილეში ხეა. გაიცანით პალოვნია, მსოფლიოს ყველაზე სწრაფად მზარდი ნახშირბადის შთამთმელი ხე. პირველივე წელს ის 7 მეტრამდე იზრდება და ნახშირორჟანგს ჩვეულებრივ სახეობებზე დაახლოებით 10 ჯერ უფრო სწრაფად შთანთქავს. ამიტომ იწყებს გრივიკო გლობალურ ხეების სპონსორობის მოძრაობას და პირველად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მხარი დაუჭიროს ნამდვილ ხეს, ციფრულად დააკვირდეს მის ზრდას და საკუთარი წვლილი შეიტანოს ჩვენი პლანეტის აღდგენაში. ჩვენ უკვე ჩავუშვით წინასწარი გაყიდვები და ადგილები შეზღუდულია. თუ გსურს მსოფლიოს პირველი 1000 სპონსორიდან იყო ერთ-ერთი და მიიღო უპირატესობები, ახლა სწორედ ეს დროა. შემოუერთდი ინიციატივას, დაასპონსორე შენი ხე დღეს, რათა ისუნთქო სუფთა ჰაერი კვლავ. ადამიანთა უმეტესობამ ეს არ იცის. კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ ყველაზე სწრაფი იარაღი სინამდვილეში ხეა. გაიცანით პალოვნია, მსოფლიოს ყველაზე სწრაფად მზარდი ნახშირბადის შთამთმელი ხე. პირველივე წელს ის 7 მეტრამდე იზრდება და ნახშირორჟანგს ჩვეულებრივ სახეობებზე დაახლოებით 10 ჯერ უფრო სწრაფად შთანთქავს. ამიტომ იწყებს გრივიკო გლობალურ ხეების სპონსორობის მოძრაობას და პირველად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მხარი დაუჭიროს ნამდვილ ხეს, ციფრულად დააკვირდეს მის ზრდას და საკუთარი წვლილი შეიტანოს ჩვენი პლანეტის აღდგენაში. ჩვენ უკვე ჩავუშვით წინასწარი გაყიდვები და ადგილები შეზღუდულია. თუ გსურს მსოფლიოს პირველი 1000 სპონსორიდან იყო ერთ-ერთი და მიიღო უპირატესობები, ახლა სწორედ ეს დროა. შემოუერთდი ინიციატივას, დაასპონსორე შენი ხე დღეს, რათა ისუნთქო სუფთა ჰაერი კვლავ.